მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დაგიბრუნდათ ისევ და ისევ გიორგი ვამალაიძე. აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ Minecraft-ში გადარჩენის ვიდეოს. გავხდი მილიონერი, იცით? და ნახე რა გავაკეთებინე ჩემ ხელოსანებს. ასეთი დაცულია, ეს არის ეზო მაქვს, ანუ ეზო მაქვს ესე დაცული და მეორე სართულზე უკვე ომი გამოვაცხადე რა. რადგან ძალიან დამღალა უკვე ამ ჩვენმა იმან, რა ქვია, უფროსმა და აი ესე ჩამოვაღობინე და კატაპულტები მაქვს გატენილი ესე. დავდგები თუ არა სროლას იწყებს და ამით უფროსის ხალხს დავჭრი თუ მოვლენ. ხო, დღეს უნდა ავაფეთქო მოკლედ, რა ქვია იმას, ბაღი. აი უფროსმა რო გაგვაკეთებინა მე და ისა რა ქვია სიჯის გახსოვთ ალბათ ეგ ვიდეო თუ არ გაქვთ დანახი ეგიც ნახეთ რა ბაღზე მაქვს საუბარი, მაგრამ ეხლა განახებთ. ხო, მოკლედ ვინც არ იცის, ესეც გავაკეთე. ვინც მეორე სართულზეც მაქვს კიდე რაღაცები და მოდი დაცულად რო ვიყოთ, მაინც ბიტა გვაჭიროს ხელში. წავიდეთ ახლა მაღაზიაში, ვიყიდოთ ბომბები, რო ავაფეთქო ეგ ბაღი, აი გასართობი რაღაცები რა სადაცაა. მაგ დროს მე და სიჯის იმიტომ გაგვაკეთებინა, რომ ხან მაგის ბავშვი დადიოდა, ხან ის დადიოდნენ. და პლუს აი ჩემთან არის რაღაცა ხეები და ხეები არის რაღაცა და ეგ უნდა ვიყიდო და მაღალი რაღაცები უნდა ჩავსვა და იტოგში იქ მოიხოდება ჩემი ვიდეოებიც. გამარჯობა, გამარჯობა უფროსო. ხო, ხალხი ვაფშე არ შემოდის, ხო? არა, ვაფშე აღარ შემოდისო. იმიტომ რომ რაღაც აღარ ვიცი რა, ნუ სროლები რო დაიწყეთ ხოლმეო, რო დაიწყებ ხანდახანო, აღარ შემოდისო. ხო, ცუდია. მისმინე, ბომბები იყიდება აქ? კი და გეხვეწები შარი არ გინდაო. შარი არ მინდა კი არ უნდა უნდა გადავბუგო, აი პროსტა აი იმენ დაიჩოქებ და მეტყვი უფრო შენ გახდები, ოღონდ არ მომკლავ. ის ბაღი უნდა ააფეთქო? კი. უფროსი ხო არაა დაჭრილი ისე? უფროსი ვაფშე არ ვიცი, მე აქეთ არ ვცხოვრობ, უფროსთან რა შეხება მაქვს. კაი. კაი, ბომბებს ვიყიდი, წავედი. წავედით, წავედით. ერთი შეკრა მინდა მთლიანად. მისმინე, გუშინ წყალზე მოვიდნენ? კი და ვინმე ხო არ მოიპარაო და მე ვუთხრი არ ვიცი არავინ იყო შემოსული თქო. კაი, ამაზეც ვუთხარი რომ ჩემმა მეგობარმა წაიღო და ფული ჩაგიდო თქო, ეგრე ვუთხარი. და წავედით. აი ეხა პროსტა მეგობრებო უყურეთ. აი სანამ ისა წავალ დავაფეთქებ იმ ბაღს, მანამდე გეტყვით რომ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, ჩემი დიდი თხოვნა იქნება. ერთ წუთი მეგობრებო დაგიბრუნდები. ვაგრძელებთ მეგობრებო ვიდეოს. და ხო, წავედით. დღეს კიდე ბევრი ვიდეო დაიდება. შეიძლება სამი, შეიძლება კიდე ორი. ხო, წავედით ახლა. ოხ, ოხ. შემეშალა წუთი. სულ 34, 34 კი 64. გუშინ ხო სახურავები გავანადგურე, ეხლა იმენა ბაღს მოусპოვ და ვაფშე გაგიჟდება და შეიძლება ისა მსოფლიოთან ომი მომიწყოს. მოკლედ, სტრეინჯმაც გაიგო ეს ამბავი, რომ ესეთი რაღაცები ხდება ჩვენ და მაგის შორის, რაღაც, ანუ რაღაცნაირად გაიგო, არ ვიცი რა და თუ არ დავწყნარდებით, მოკლედ შემოგვიტევს სტრეინჯი, მაგრამ უფროს არ აინტერესებს. და მართლა თუ შემოგვიტია, მე წავალ, იმიტომ რომ ერთი ის, რომ ძალიან ცუდად იქცევიან, მეორე ის, რომ არ მინდა შარი, დიახ. წინა სოფელშიც დაგვიშვეს. აი მაგ დროს ვიდეოებს არ ვიღებდი რა და დაგვიშვეს და აქაც რო დაგვიშვან, ახალ სახლში გადავალ. კაი, ეს ერთი ავაფეთქოთ. ვახ, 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 ზომბი, ზომბი, ზომბი კი არა, აბურინგენი. აუ, პატარა აბურინგენები მეზიზღებიან, ვერ ვარტყავ.. აბორიგენო ბავშვო, გადი რა. ვახ, ბავშვი ნახე იმენა, ბავშვი ეძახი და. მოკლედ, უფროსო, აი ესე უნდა მოგიქცე. არ გინდოდა ხო წყნარი ჩემთან ურთიერთობა წყნარად. ხო და მოდი. ესეც მაგის შანდრევანი. აი ეგრე ბიჭო, რა ეგონა ამას რომ გაუტარებდი? ესე დასაჯდომებიც, ესე. ყვავილები, დიდი ხე. ყველაფერი, აი წავიდა, აღარ მაინტერესებს უფროსი რაღაცეები, ყველაფერს გავანადგურებ. ეს კიბეები ასასვლელი. ესენი. ოპა, ეს დიდი ხეც. არ მყოფნის. მეგობრებო, წავალ კიდევ ვიყიდი და ესა დაგიბრუნდებით. ამოვედი სადაც ვიდეო დავასტოპე, ვიყიდე კიდე ერთი სტაკი. კი არ ვიყიდე, მაჩუქეს. ფასდაკლება იყო წინაზე რომ ანუ დავხვდე და წინაზე რომ ვიყიდე, ფასდაკლება იყო, კიდე ერთ სტაკს გიმატებდნენ. და არ დამიხარჯა ჩემი ფული. რომც დამიხარჯა არა უშავს, იმიტომ რომ ნახევთ რომ იმენა მილიარდერი ვარ. კაი. ოპა, ყველაფერი აფეთქდა მე მგონი. ვახ, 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 მე მოვყვები ეხა ამ ქაოსში, ხო ვიცი? გავიჭედე. აი ეგრე განადგურდეს. ნაკუწება დაიშალოს, წავიდა. აუ, აუ, აუ. ეს რა მოხდა ბიჭო და აბორიგენები. დაიშალა ნახევარი. ვაიმე, ვაიმე, ბუნტი ატყდა, წავიდით. ბუნტი ატყდა, ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ეს გზებიც აი. აქედან ჩადიოდა ხოლმე უფროსი. წავიდა ბუნტი ატყდა, გავიქეცით. მოიცა უყუროთ როგორ აფეთქდება ეგრე ბიჭო. უა! აი, ვაიმე, მცველი. წავედი, წავედი, ეხლა ნაკვათებზეც წავალ, რაც უნდა მენახა. ნაკვათებზე კი არა, ხეებზე. მივალ და დაგიბრუნდებით. აი მეგობრებო, მოვედი. ეს აი მეგობრებო, რას ვიძახდი? აი ეს ორი ხე უნდა ვიყიდო, კაროჩე. რო აი ესე, აი მე ჩემ იმებს გავაკეთებინებ კიბეებს, ასასვლელს და აქ რამე ბაზას მოვხოდავ. მოკლედ, ხო, ჩემი ის ყიდი და რა ქვია, ჩემი კაზინოს, ანუ ჩემი კაზინოს გამყიდველი, ხო, თუ რაცაა რა და მაჩუქა, კაროჩე, მაჩუქა ეს ნაკვეთი, კაროჩე, ჩემი ამიერიდან. ამიტომ უნდა დავურეკო ახლა ხელოსნებს, გამიკეთონ და შეიძლება მერე ეს სახლიც გავარემონტო. ძალიან კაი ხელოსნები მყავს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე ამიშენეს, ეს ხეები იმათაც ამიშენეს, მაგრამ გამექცა უფროსი შვილი. ის ტახებიც გამიკეთეს და ეს რაღაცეებიც, მოკლედ. რომ ეს საიდუმლო ადგილი ძალიან გამომადგა, იმიტომ რომ ფულები დავდე და რაღაცეები. ნუ მოკლედ, გემშვიდობებით, ნახვამდის, ცოტა ხანში დაიდება მეორე ვიდეო. გემშვიდობებით, ნახვამდის და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს.